მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ატნიუსი თაკო ელისაშვილთან ერთად. დღევანდელი ჩემი გადაცემა შეეხება როკ მუსიკას. ახლად ჩამოყალიბებულმა ორგანიზაცია ფლასონმა მოაწყო კონკურსი, სადაც მონაწილეობას იღებდნენ როგორც გამოცდილი, ასევე დამწყები ჯგუფები. თუ როგორ ჩაიარა პირველმა დღემ, ამას ჩემს მიერ მომზადებული სიუჟეტთან შევეტყობთ. ჩვენ ჯგუფ შეიქმნა 2007 წელს, ტრანსფორმაცია განვისარეთ, ეხლა ბევრი წევრი იყო, შეიცვალეთ, ამ შემადგენლობით ვარ დაახლოებით 2 წელია. ესეთი კონკურსები ზოგადად ჯგუფებისთვის კარგია, რომ განვითარდეთ რა, ხალხმა უფრო გაგვიცნოს, ჯერ საკუთარ თავსაც გამოვცდით. ანუ შეგვაფასებთ მენელსაც და ისინი შეგვაფასებთ. მოგესალმებით, მოკლედ, ჩვენ ვართ ჯგუფი G-Spot-ი, ესეთი სასწაული სახელი ჰქვია და ჩვენი დევიზია G-Spot-ს მოუსმინე, მიიღე მაქსიმალური სიამოვნება. ჯგუფი შექმნილია ერთი დიდი ხანია დაახლოებით 4-5 წელიწადი მეტი. მე და კაპო ვიყავით თავიდან, უკრავდით ჩემს გარაჟში და წვალობდით. მერე შემთხვევით მოვიდა ეშტონა, ლეგენდარული დრამერი, რომელიც თითქმის ყველა ჯგუფშია ამჟამად. გამარჯობა ეშტონ, თუ ამას უყურებ. ხო და მერე წავიდა ეშტონა, მოვიდა სხვა ხალხი, მერე მოვიდა მიშა, ჩვენი ბასისტი, ბოლოს ჩვენი გიტარისტი ერთ-ერთი დამფუძნებელი წავიდა გერმანიაში, ევროპაშია ახლა და გიორგი მოვიდა მისმაგივრად და ბოლოს დრამერი კი არა და გიორგი ბოლოს მოვიდა და გიორგის წინ ქართლოსი შემოგვემატა, ამას მართლა ქართლოსი ქვია, ხუმრობა არ არის. აი პრობლემა. ჩვენ თუ გავართე ძირითადად ჩვენი განათლების და უტყვინობის წინაშე. საქართველოში ძალიან ის ცხადია, რომ ძალიან ბევრი ეს როკი თუა იქ ხმაური შეიძლება იყოს და მაგას არ ჭირდება მუსიკალური განათლება და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ მუსიკალურად გაუნათლებლები, მაგრამ ამის არ გვცხვენია და ვცდილობთ ჩვენი სულით, გულით და ემოციებით გავაკეთოთ ამის კომპენსაცია. რა თქმა უნდა, და რა, თლად უტყვინოებიც არ ვართ, მაგრამ პრობლემა გვიდგას კი ნამდვილად. დიდებული, დიდებული მშვენიერე, აი თვალში ვერ ვიყედები, თორე ესე ძალიან კარგი ემოციები. ახლა წარმოვიდგენ. ხო, ახლა უკეთესი ემოციები. ძალიან მაგარი იყო. სცენაზე სხვა ადამიანი ხარ ზოგადად და ეს ძალიან მაგარი. დამდვილა. ხო, ესე ჩვენ ვართ ჯგუფი ქიდი. მონაწილეობთ დღეს ამ ფესტივალზე. და ხო, საიდან მოვედით? ხუთმა ქიდმა ვიპოვნეთ ერთმანეთი. ანუ ქიდი რაც არის, მაგისი არსი, ეგეთ პონჩი. და გაგვაერთიანა ჩვენმა საერთო მოსაზრებამ, საერთო სურვილებმა, ინტერესებმა და ვართ დღეს თქვენთან და რა ვიცი, თქვენ შეაფასეთ და ხალხმა შეაფასოს ის დანარჩენი, რასაც მოისმენთ. რამდენი ხანია ერთად? 3 წელია ერთად ვართ. პატარა პაუზა გქონდა, მაგრამ ეხა ახალი შემართებით და ძალებით ვაგრძელებთ. Yeah.
რავი ფიქრობ ზადვართ რავი წესით ყველაფერი კარგად იქნება ცოტათი კი ნუ მაინც ახლა პირველი კონცერტია ჩვენი ბენდის საერთოდ და რავი იმედია კარგად ჩაივლის და შემდეგში სამოდაგალეია ხამს სამო ერთადერთი ჯგუფი ვარ საქართველოში ამ სტილში, ნუ კავკასიაშიც შეიძლება ითქვას ამბიციური გამოვა ცოტა, მაგრამ მაინც. რა ვიცი, ნახოთ, ეხა ვაპირებთ ჩაწერას, ალბომის მუშაობთ ამაზე, ძალიან ისე. ნახოთ, დრო გიჩვენებს, რა იქნება. ქუჩაში დგომას და თვილა ყოფნას ჯობია, რომ არ მიდგეთ იქ და გამოვიდეთ და დაუკრათ რაღაცა, იმიტომ რომ იქ ვიღაცა ხანს სიგარეტს მოკდა, არ არის, მაინც ქუჩაში დგომა, კარგი ხალხო, არ მიდგეთ. ჯობია ესეთ კონკურსებზე გამოვიდეთ და ვიყოთ ეს ერთმანეთისადმი რაღაცა, ერთმანეთში მუსიკალურად ხარში დაუდგეთ. ბევრ ამას ველოდები დღევანდელი დღისკან, თავის ბევრი ძლიერი ბენდი მონაწილეობს მართლაც დღეს და თავის განწყობა დადებითია ყველას. იმიტომ რომ ყველა ვინც მოვიდა აქ, ნამდვილად საბრძოლო განწყობით არის და ყველას აქვს მოგების იმედი მეტნაკლებად. მე ხავე ხმარები ამ კონკურსზე ბავშვებს და იმედი მაქვს რომ გადავიდეთ შემდეგ ტურზე, კიდე დავეხმარები თუ დაჭერშა. იმედი არა, ვაპირებთ მოგებას. მან შევესწებით მაქსიმალურად კარგად დაუკრათ როგორც შეგვიძლია და ნახოთ რაც გამოვა. ხავთ ყველაზე გულშემატკი რომ მთელი რო დაუკრათ ხარისხიანად და ვეცდებით რომ განვითარდეთ მომავალშიც კიდე უფრო მაღალ დონეზე დაუკრათ ჯერ ახალგაზრდა ჯგუფივარ იმედია ყველაფერი წინ არის წინ იქნება უფრო სწორად და რა ვიცი ყველა ჯგუფს წარმატებას უსურებ ვინც გადავა სამეულში და ვინც ფინალში გავა აუცილებლად მივალ იმ კონცერტზე და ყველა ადამიანს ურჩევ ვისაც მუსიკის ახმა აქვს და როკ მუსიკა უყვარს მივიდეს იმ კონცერტზე იმიტომ რომ ყველა ძალიან მაგარი ჯგუფია რა ვიცი ჩვენ ჯგუფი შეიქმნა 2008 წელში და თავიდან ცოტა სხვა სტილი ქონდა უფრო რაღაცაი სიმფონიური გოთიკის სტილი როგორც ვთქვათ ნაითვიშია ან რაღაც ეპიკა მაგრამ ეხა რაღაც თან კლავიში ყოლდა და ეხა ცოტა შეუცვალე სტილი კლავიში აღარ ყოს უფრო დავამძიმეთ და თან მეორე ვოკალიც გვაქვს და რა ვფიქრობთ რომ უფრო საინტერესო უფრო კომერციული და უფრო თანამედროვე ზე ადიტაა ჯგუფის სახელი. ნიშნავს მითოლოგიური ადგილია, სადაც საერთოდ გაჩნდა დედამიწაზე სიცოცხლე. პირველად სადაც გაჩნდა სიცოცხლე კი. Thank you.
რომელმაც ასევე მოიპოვა ორი ხმა. ეს არის ჯგუფი KID! დანარჩენმა ჯგუფებმა მოიპოვეს თითო-თითო ხმა. მაგრამ არის მესამე ჯგუფი, რომელმაც მოიპოვა პლუს ერთი ხმა. და ეს ჯგუფი არის... ემილა ჩენთალოგი. Say cheese! Crimson დაჯილდოებები გვექნება, რამოდენიმე პრიზია. ერთი არის ის, რომ გალა ფესტივალზე ერთ-ერთი ბენდი გამოვა და უკრავს. მეორე პრიზი, ანუ იქვე ის, ვინც გალა კონცერტზე და უკრავს, იმას ერთი სტუდიური ჩანაწერი Fresh Fish Records-გან საჩუქრად ექნება. ხმას, აპარატურას, ანუ განათებას და ყველაფერს, სცენის ასე ვთქვათ, დეკორაციებს, ყველაფერს, ნუ იქ ცალკე უზრუნველყოფს კიდე შეფესე ცეპელინი, ასეთი ეს არის შეფესე, რომელსაც აქვს ეს საკონცერტო ხმა განათება. პირველმა დღემ წარმატებით ჩაიარა. მეორე დღის კონკურს კი შემდეგ გადაცემაში იხილავთ. მომავალ შეხვედრამდე.